საკონსტიტუციოლებები მარტის მეორე ნახევარში დადგება კენჩის ხრაზე. ეს საკონსტიტუციოლებები გავა, ვინაიდან ჩვენ ოპოზიციის რიგებში, მათ შორის იმ ადამიანების მხრიდან, რომლებიც არიან საქართველოს პარლამენტის წევრები და არ არიან მიბმულები პოლიტიკური ჭიპლარით, ნაციონალურ მოძრაობასთან და მათ პოლიტიკურ ბიოგრაფიასთან, მხარდაჭერა გვაქვს და საკონსტიტუციო უმრავლესობას ამ საკითხთან დაკავშირებით საქართველოს პარლამენტში ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ გუნდს კონკრეტულ, მე მინდა ხაზის გავსვა, კონკრეტულ საკონსტიტუციო ინიციატივასთან დაკავშირებით გვაქვს.